ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ე თორნიკე კვერენჩქულაძესთან ერთად. ქართული ოცნების რიგით მე-6 აქცია საოცრებათა მოედანზე ზუსტად 1 საათში დაიწყება. ბოლო ინფორმაციით ქობულეთიდან და მიმდებარე სოფლებიდან ბათუმის მიმართულებით კოლონა უკვე გავიდა. სოფლებიდან მხარდამჭერების სამარშრუტო მიკროავტობუსებით, ხოლო ქობულეთის ცენტრიდან მსუბუქი ავტომანქანებით გავიდა. თქვენ შეგიძლიათ ეს კადრები ნახოთ პირდაპირ ეთერში. საოცრებათა მოედნისკენ რამდენიმე საათის წინ ხელბაშაურის კოლონაც გავიდა. ქართული ოცნების მხარდამჭერები 19 საათზე ძირითად აქციას შეუერთებიან. ჩვენი გადამღები ჯგუფები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ ბათუმში, მის მიმდებარე ტერიტორიაზე და ჩვენ საშუალება გვექნება შემოგთავაზოთ პირდაპირ ჩართვები ბათუმიდან და შესასვლელებიდან. რა ხდება ამ წუთებში საოცრებათა მოედანზე ბათუმში? ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ჩვენ საშუალება გვაქვს ის პირდაპირ ეთერში. ჩვენ გავაგზავნეთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ საოცრებათა მოედანზე და საშუალება გვექნება ისინი პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ. ახლა კი ვაგზავნებთ გამოშვებას. კოლონა დაიძრა ხულოდან. კოალიციის მხარდამჭერები ბათუმის მიმართულებით დაახლოებით 4 საათისთვის გავიდნენ მათ გზაზე და მიმდებარე სოფლებიდანაც უერთდებიან ხულოს კოლონას. ქედასა და შუახევის აქტივისტებიც შეუერთდებიან. უერთდები, იმიტომ რომ წირდება დღეს თავისუფალი საქართველო, თავისუფალი მედია, თავისუფალი სიტყვა და ზოგადად ადამიანის უფლებები და თავისუფლება გვჭირდება დღევანდელ დღეს და რა ვიცი, მე როგორც ერთ-ერთი მოქალაქე ვაძლევ ჩემ თავისუფლებას, ჩავერთო ყველა ამ პროცესში და მხარი დაუჭირო ბატონი ბიზნეს, უშუალოდ ბატონი ბიზნეს ყველა იმ პირობას, რასაც ის პირდება და რასაც ის მომავალში შეუქმნის ქართულ ხალხს. ყველა ძალიან დადებითად არის განწყობილი ამ მოვლენების მიმართ, მაგრამ ღიად, ძალიან ძნელად ფიქსირდება ეს ყველაფერი. და რა ხდება ამ წუთებში საოცრებათა მოედანზე ბათუმში? ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში აგვერთვება. ნოდარ, დაიწყეს თუ არა კოალიციის მხარდამჭერებმა საოცრებათა მოედანზე შეკრება? დიახტორნიკე უკვე დაწყებულია შეკრება აქ ამბანის ეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ მოდიან ადგილობრივი ბათუმელები, ასევე უკვე გზაში არიან ის კოლონებიც, რომელიც დღეს დაახლოებით 2 საათისთვის დაიძრნენ აჭარის მიმართ, აქ ბათუმის მიმართულებით. სულ წამოსულია აჭარის მაღალ, როგორც მაღალმთიანი რეგიონებიდან, ასევე აჭარის მაღალმთიანი რაიონიდან სულ წამოსულია 65 სოფლიდან კოლონები და ისინი სულ ცოტა ხანში შემოუერთდებიან აქციას. აქ მოდიან ასევე ლიდერებიც და ასევე ადამიანები, რომლებსაც დღეს ამ აქციაზე დასწრება სურთ. აქციის დაწყებამდე სულ რაღაც 1 საათი უფრო ნაკლები რჩება და უკვე 1 საათის შემდეგ, ანუ ზუსტად 7 საათზე ბიძინა ივანიშვილი აქ შეკრები ხალხს მიმართავს. ახალგაზრდა აღმოაჩინეს ასეთი ადამიანები, რომლებიც ხელისუფლების მხრიდან იყვნენ შემოგზავნილი და ამ დროის განმავლობაში ახერხებდნენ რაღაც ფარული ჩანაწერები გაეკეთებინათ თუ უბრალოდ ზეწოლა განეხორციელებინათ. ნუ ფაქტობრივად ეს ზეწოლა გამოდის ახალგაზრდებზე. ძალიან ცუდია, ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, მაგრამ ალბათ კიდევ იქნებიან ასეთი ადამიანები და ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად ჩამშორებულები იქნებიან ეს ადამიანები იმ საქმიანობიდან, რასაკმეულოსაც დღეს ეწევა. სხვა აქციებისგან გაიქნება განსხვავებული იმით, რომ ბიძინა ივანიშვილი დღეს არ დაასახელებს მაჟორიტარ კანდიდატებს, რადგან აჭარაში თითქმის ყველა რაიონში უკვე ცნობილია თუ ვინ იქნება და ვინ იყრისკენ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ასევე გეტყვით იმასაც, რომ დღევანდელი აქცია არის პირველი აქცია, რომელიც იმართება წინა საარჩევნო კამპანიის ოფიციალურად გამოცხადების პარკებში. 70 წლისა ვარ და ასეთი უშნო, უზალათო და არაადამიანური თავრობა მე არ მომსწრებია. ნახეთ საჩხერე როგორი აყვავებულია. ისე უნდა ადამიანს ააყვავოს
მთელი საქართველო. ყველაფერი შეიცვალო, ძალიან ცუდღეშია ქვეყანა და თითეული ჩვენთაგანი. აი რომელი ერთი ვიქნებართ ნორმალურად. ამიტომ აი ღვთის დიდი კურთხევა გვაქვს ქართველებს, რომ ასეთი პიროვნება ბატონი ბიძინა მოვიდა ჩვენთან, დაგვიდგა გვერდით და უნდა რომ ერთი ესე ყველა მამაშენო საქართველო. აი მე ხა ოპერატორს ხო და გაჩვენებთ, უკვე შემოვიდა პირველი კოლონა, რომელიც სავარაუდოდ ქედიდან დაიძრა და რომელიც მოემართებოდა აქ. აი ისინი უკვე შემოსულები არიან და თავს იყრიან აქ ამბანის კოშკის, ამბანის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე. და თანდათან აქციას აქ ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე შემოუერთებიან ქობულეთიდან, შუახევიდან, ქედიდან და ასევე აჭარის როგორც მაღალმთიანიდან, ასევე ზღვისპირა ქალაქებიდან და ისინი სულ ერთ საათში უკვე დაელოდებიან ბიძინა ივანიშვილის მიმართვას, რომელიც ზუსტად 7 საათზე მიმართავთ მას და გაათქვამ ძირითადი სამოქმედო გეგმის ძირითად პროგრამებს. მადლობა ნოდარ საოცრებათა მოედნიდან ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა ჩვენ, მას კვლავ ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. ახლა კი განვაგრძოთ გამოშვებას შუახევიდან ბათუმის საოცრებათა მოედანზე. აქციაზე დასასწრებად კოალიციის მხარდამჭერები 4 საათისთვის დაიძნენ. ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის ლიდერის ნოდარ ხარციუაძის განცხადებით, სოფლებში საკრებულოსა და პოლიციის თანამშრომლები დილიდან დადიან და მოსახლეობას აშინებენ. ქართული ოცნების შუახევის შტაბში აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა დაბასა და სოფლებში ქართული ოცნების პლაკატები ჩამოხიეს, ხულოსა და შუახევის ასევე ქედის კოლონები ბათუმის აქციას ერთიანად შეუერთებიან. ქედის რაიონიდან ბათუმის მიმართულებით ქართული ოცნების მხარდამჭერების კოლონა უკვე თითქმის შესულია ქალაქში. რაიონის 65 სოფლიდან დღეს ბათუმში დაგეგმილ წინასაარჩევნო შეხვედრას 1000-მდე ადგილობრივი შეუერთდა. საავტომობილო კოლონა 50-მდე მიკროავტობუსისა და რამდენიმე ათეული მსუბუქი ავტომობილისგან შედგებოდა. კოლონას თანდათან სოფლებშიც უკვე შეუერთდნენ და მხარდამჭერები საკუთარი ავტომობილებით შეუერთდნენ. კოლონის მსვლელობა ინციდენტების გარეშე მიმდინარეობდა. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, ადგილი არ ქონია აქტიურ ხელშეშლას ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა დაფიქსირდა ხოები, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები სოფლების გამგებლები იწერდნენ ქართული ოცნების აქციაში მონაწილეების მსურველთა სახელებსა და გვარებს. ამ გარემოებას ქართული ოცნების წარმომადგენლები ხსნიან ერთგვარ ზეწოლად მათ მხარდამჭერებზე. ხელ ჩვენთვის ცნობილი გახდა ჩვენ აქტივისტებზე ტელეფონებით, ესე იგი რეკვა, თავდასხმა და მუქარა დახურული ნომრებიდან. ეს იყო გოგიაშვილებში, იყო კორომხეთში, იყო მერიში და მე ვიცი რომ, ესე იგი როგორც მე მითხრეს, ამ საქმისათვის მობილიზებული არის ადგილობრივი ხელისუფლება, ფაქტიურად საკრებულოები და სამწუხაროდ სამართალდამცველი ორგანოები, პოლიცია და ამ აქციისგან პირველ დანაპირებებს თუ შეასრულებს, ველოდებით ყველაფერს კარგს. ქვეყნის უმრავლესობა ელის ოღონდ ბევრი ვერ ამჟღავნებს და ვერ გამოდის, შიშის ფაქტორი არის. ველოდებით უკეთეს ვლებებს. კოალიცია ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე საათზე ნაკლები რჩება, თუ რა ვითარება ამ დროისთვის საოცრებათა მოედანზე. ჩემს კოლეგა გვანცა პაპავაძეს ვხვდავ პირდაპირ ეთერში. გვანცა, მოგესალმებით, შემოერთა თუ არა კოლონების ნაწილი მაინც ძირითად აქციას? ნეონელა იკრიბება, რამდენიმე წუთში აქცია შემოვერდება ორი ძირითადი კოლონა, ქობულეთიდან და ხელვაჩაურიდან. ქართული ოცნების წარმომადგენლების თქმით, აჭარის მოსახლეობის დამოკიდებულება აქციის მიმართ დადებითია. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ქართული ოცნების ერთ-ერთ წევს, გია ცაგარეიშვილს. ბატონო გია, როგორი განწყობაა და რა მოლოდინებია დღევანდელ აქციაზე? განწყობა, რა თქმა უნდა, ამაღლებული. თქვენს ხედავთ რა განწყობით მოდის აქ საზოგადოება. მე ჩამოყევი ქობულეთის ბოლო კოლონას, ჩვენ 4 კოლონად გავყავით ქობულეთთან წამოსული საზოგადოება და ახლობით 10000-მდე ქობულეთელი წამოვიყვანეთ ორგანიზებულად. მე-4 კოლონაში იყო ახლობით 50 სამარშრუტო დიდი მანქანა და ახლობით 300-მდე მსუბუქი ავტომანქანა. აქ მოგზანდნენ ახლა ხელვაჩაურის წარმომადგენლებიც. ნელელა მოედანი შეივსება. ჩვენ დღეს ველოდებით ახლობით 40000-მდე
ჩვენ გულშემატკივარს შეიძლება უფრო მეტიც მოვიდეს. მე მეათე დღეა ვიმყოფები აჭარაში, შუახევში, ქობულეთში, სხვა რაიონებში, ქალაქ ბათუმში მართავდი შეხვედრებს. არის ძალიან ამაღლებული განწყობა. ყველა არის აქტინებული, ყველა არის 1 ოქტომბრის ბოლოდიში, როცა დასრულდება ერთხელ და სამუდამოდ უსამართლობა ამ ქვეყანაში, როცა გადაეგება ამ ქვეყნიდან პოლიტიკურ სამარეში. მიხეილ სააკაშვილი თავის პრემიერ-მინისტრიან, თავის პარლამენტის თავმჯდომარეან, თავის ზონდერებიან, თავის კოლელებიანა, ადამიანებიანა, რომლებიც 9 წელია დათარეშობენ ამ ქვეყანაში, ვეღარ გაძღნენ, ვეღარ გამდიდრდნენ, ისე რომ არ მოსწონ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი, ამას ძალიან მალე დასასრული დაედება. ერთ-ერთი ბოლო ლურსმანი ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკურ კუბოში იქნება ბათუმის აქცია. მე ამას გეუბნებით, როლ პასუხს გეუბნებით. ეხელი შემშელი ფაქტორები იყო და რა კომენტარს გააკეთებთ იმ ორ ახალგაზრდასთან დაკავშირებით, რომელიც ქართული ესემის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები არიან და ახლა შუახევის პოლიციის განყოფილებაში იმყოფებიან. ხელი შემშელი ფაქტორები იყო რამდენიმე ექსესიც იყო, მაგრამ არც ერთ სერიოზული რაღაც ეს სახე არ მიუღია. ჩვენ ძალიან ორგანიზებულად მართავდით ყველა ამ შეხვედრას. უბრალოდ იმდენი ხალხი გამოდიოდა ამ შეხვედრებზე, რომ ეს მოთარაშეს ეს ბანდები, რომლებიც ხშირად შემოგზავნილები არიან ხოლმე ამ შეხვედრებზე, ვერ ბედავდნენ რაღაც ორგანიზებული წინააღმდეგობის გაწევას. რაც შეეხება უკანასკნელ აღმაშფოთებელ ფაქტს, როცა ჩვენმა აქტივისტებმა აღმოაჩინეს მათრიგებში ჩანერგილი აგენტი, ხელისუფლების მიერ ჩანერგილი აგენტი, ახალგაზრდა კაცი, რომელიც თანამშრომლობდა პირდაპირ საპოლიციო სტრუქტურებთან, როცა გამოამჟღავნეს ეს ყველაფერი, ამას მოყვა კუდი სპეცოპერაცია, დაგეგმილი გუშინ ღამის საათებში, დაახლოებით 2 საათზე, 3 საათზე. ჩვენ გავარიდეთ ეს ახალგაზრდები სპეცოპერაციის ადგილს, მაგრამ ერთი დააკავეს ტყიბულში, ერთი დააკავეს ბათუმში. არ არის გამორიცხული სხვა ჩვენი წარმომადგენლები, წიმ ჯგუფის წევრებიც იყვნენ დაკავებულები აბსოლუტურად უსაგნოდ, უსამართლოდ იმ სტილში, როგორც ეს ეხება მიხეილ სააკაშვილს და ახლა უკვე ბაჩო ახალაიას. ისე რომ მე ვფიქრობ, ეს ადამიანები არიან პოლიტპატიმრები. მათი დაკავების პირველივე წუთებიდან ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ მათი სამართლებრივი დაცვა უზრუნველყოთ და უზრუნველყოთ ის, რომ ისინი ძალიან სწრაფად, ძალიან მალე დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. არც ერთ ადამიანს ქართული ოცნება არ მიატოვებს გასაწესში, მითუმეტეს ახალგაზრდებს, რომლებსაც თავი აქვთ გადადებული. სწორედ ახალგაზრდების ეშინია მიშა სააკაშვილს ყველაზე უფრო. თქვენი ეშინია, თქვენი თაობის. ათასობით ახალგაზრდა არის ჩართული ამ მოძრაობაში და კიდევ უფრო მეტი ჩაერთვება ამ მოძრაობაში. თუ გონიათ ამ ავაზაკებს, რომ ამ 1-2 ადამიანით ადამიანის დაკავებით ჩვენ შეგვაჩერებენ, შეაჩერებენ იმ უზარმაზარ ტალღას, რომელიც ქართულმა ოცნებამ ააგორა, მათ შორის ახალგაზრდებში. თუ გონიათ, რომ აი ესე ერთი ადამიანის ესე დაფუჭებით, მისი ჩანერგვით ქართული ოცნების რიგებში ჩვენ შეგვაფერხებენ, ეს ასე არ იქნება ნამდვილად. ჩვენ უბრალოდ გმართებს უფრო მეტი ყურადღება. აი ეს არის და ეს. დიდი მადლობა. აქცია რამდენიმე წუთში ზუსტად 7 საათზე დაიწყება, მას შემდეგ რაც აქ მოვა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დაავადდა შეკრებაზე, სავარაუდოდ მორიგი აქციის ადგილმდებარეობა და თარიღიც დასახელდება. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო ის საოცრებათა მოედანზე იმყოფება. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება კოალიცია ქართული ოცნების ბათუმში აქციის მიმდინარეობას დააკვირდება. დაკვირვებას ორგანიზაციები წინასაარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში ახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციის უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. ბათუმის აქციას საზოგადოებრივი დამცველიც დააკვირდება. ორგანიზაციის წარმომადგენლები მედოვნებენ, რომ აქციამ შვიდობიან გარემოში ჩატარდება. სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. კოალიცია ქართული ოცნების აქციას დღეს მეზღვაურებით შეუერთდებიან. მეზღვაურთა ნაწილმა დღეს ჟურნალისტებთან განცხადება გააკეთა. როგორც ისინი ამბობენ, ბათუმში პრეზიდენტის ვიზიტისას ზღვაში გასვლის და მუშაობის საშუალება არ ეძლევათ. მეზღვაურები უფლებების დარღვევებზე საუბრობენ, მათ დღეს ქართული ოცნების ლოგოიანი მაისურებიც მოირგეს. საქართველოს როგორც საზღვაო ქვეყანას გემები ხოლო ქართული საზღვაო სერტიფიკატ ძალა არ გააჩნია. საერთაშორისო ბაზარზე კი ქართული მეზღვაურის ღირსება შელახულია. როდესაც პრეზიდენტი აქ არის, თევზჭერის უფლებას საერთოდ არ გვაძლევს. ნაპირ შეიარაღებული პირები აკონტროლებენ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს და მის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. საღამოს 7 საათზე უერთდებით კოალიცია ქართული ოცნების აქციას.
საქართველოს გზა აჭარაში ქართული ოცნების აქციას უერთდება. განცხადება ამის შესახებ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკა ბალიაშვილმა გააკეთა. საქართველოს გზის წარმომადგენლებმა ასევე დაგმეს გუშინ ბეშუმში მომხდარი ინციდენტი და განაცხადეს, რომ პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება. პოლიტიკური პარტია საქართველოს გზა უერთდება აღნიშნულ აქციას, მსგავსად სხვა აქციებისა. მინდა განვაცხადო, რომ ჩვენი როგორც ადგილობრივი პარტიის წევრები, ასევე თბილისიდან პარტიის ხელმძღვანელები იქნებიან აღნიშნულ აქციაზე და დაესწრებიან. მე მინდა მოუწოდო აჭარის მოსახლეობას, რიგით ბათუმლებს, რომ მოვიდეთ ამ აქციაზე, ერთად დავდგეთ და ერთად ბრძოლით მივახციოთ იმას, რომ ავიხდინოთ ყველა ის ქართული ოცნება, რომელიც წლების განმავლობაში გვაქვს. ჩვენ კლავ უბრუნდებით ბათუმის საოცრებათა მოედანს. იქ ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე მუშაობს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. გვანცა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ ბოლო ინფორმაციით. ამწუთებში აქციაზე იმყოფება ასევე დღევანდელი ღონისძიების რეჟისორი და დამდგმელი რეჟისორი ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი. ჩვენ ახლა მას შეგვიძლია ღონისძიების შესახებ ვკითხოთ. ქალბატონო მანანა, როგორი ორგანიზება აქვს დღევანდელ ღონისძიებას, თუ შეგიძლიათ სცენარიც გითხრათ და იყო თუ არა რაიმე ხელისშემშელი ფაქტორი? იცით არის რაღაც ხელისშემშელი ფაქტორები იყო, ჩვენი აქტივისტები დააკავეს, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. როგორ არ ნიშნავს ჩვენთვის და ჩვენ დავეხმარებით მათ, მაგრამ ეს წრიული ხელის შეშლები არასხავს მათ წისქვილზე წყალს, მე ესე მგონია. და მე ვფიქრობ, რომ დღეს კიდე ერთი დღესასწაული იქნება სიყვარულის, ზეობის და უკეთესი მომავლის. ხედავ, რომ უკვე ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, ჩვენ ჯერ არ შემოგვერთებია რამდენიმე რაიონი და მე კიდევ ერთ მომავლის იმედით დათვრთულ დღეს ულოცავ ქართველ ხალხს. უზრმესი მადლობა. ხალხი ანბაის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ნელ-ნელა ემატება. მე შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად ქართულ ოცნებას ღონისძიების გამართვა სურდა ევროპის მოედანზე, თუმცა ბათუმის მერისგან უარი მიიღო და შემდეგ უკვე ანბაის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაწყდა აქციის ჩატარება. მადლობა გვანცა, შენ კლავ ჩახშტავთ პირდაპირ ეთერში. ახლა ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს სტუმართან ერთად საოცრებათა მოედნიდან. გიორგი, მოგესალმებით, ვინ არის ამდენად თქვენი სტუმარი? მშვიდობის აქციის დაწყებამდე 1 საათი ნაკლები დრო დარჩა. ჩვენ ტრადიციულად შემოგთავაზებთ ჩართვებს ჩვენ სტუმრებთან, პოლიტიკოსებთან, კულტურისა და სპორტის მოღვაწეებთან. ამჯერად უკვე ტრადიციულად ჩემი სტუმარია კახი კალაძე. რა და რა პრობლემები იყო, თქვათ, პროექტის სირთულე იყო გოლში მოსახლეობის ზღვაკუთხით. აქაც იყო რაღაც გარკვეული პრობლემები, აჭარის ქუშევადარი და რამდენადაც პრობლემები იყო, რაღაც ექსესებს ჰქონდა ადგილი, იყო რამოდენიმე ინციდენტი, ხდებოდა, ჰქონდათ მცდელობა უპროსწორად შეხვედრების ჩასვლისა, მაგრამ ეს არ იყო ისეთი მასშტაბური, როგორიც გორის სოფლებში. გუშინ მაგალითად მთელი საქართველო გახდა მოწმე იმისა, როდესაც ბატონი ბიძინა ავიდა, მიელოცა აჭარლებისთვის შვამთვის დღესასწაული, იქ გახდა მათ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები. ეს ისე იგივე ადამიანები იყვნენ ფაქტიურად, როგორებიც გორის სოფლებში ხდებოდნენ. უბრალოდ ერთი განსხვავება იყო მათ ეცვათ ნაციონალური მოძრაობის მაისურები. მაგრამ მინდა უთხრა ბატონ მიხეილ სააკაშვილს, რომ იმას რაც დაწყებულია, ნამდვილად ვერაფერი ვერ შეაჩერებს და ქართველი ხალხი იმ დიდ გამარჯვებას, რასაც ამდენი ხანი ელოდება, ის ნაპერწკალი, რაც ბატონმა ბიძინა თავისი პოლიტიკაში შემოსვლით გააჩინა და უკვე ეს ყველაფერი გაგვივებულია, აუცილებლად ქართველი ერი მთელი საქართველო იზეიმებს ოქტომბერში არჩევნებში გამარჯვებას და ქართული ოცნება ასრულდება აუცილებლად. ძალიან ბევრი ხალხი იქნება, ძალიან დიდი მუხტია ხალხში. თქვენ ხედავთ, თუ რამდენი ადამიანია ერთი საათია კიდე დარჩენილი აქციამდე და დარწმუნებული ვარ, ეს აქცია არ ჩამოვარდება იმ აქციებს, რომელიც იყო ქუთაისში, გურიაში, თბილისში, მცხეთაში, გორში. ძალიან ბევრი ადამიანი იქნება და ძალიან მაგარი განწყობა. მადლობა. ჩვენ რამდენიმე წუთში კვლავ მომდევნო
დაგიბრუნდებით ეთერში. მადლობა გიორგი, ეს გიორგი მანჯავიძე იყო ის საოცრებათან მოედნიდან სტუმართან ერთად საუბრობდა ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესა და უნდარესი სილია მეორეს განცხადებით მოსახლეობა პოლიტიზირებულია და საჭიროა სიმშვიდის შენარჩუნება. ამის შესახებ პატრიარქმა დღეს სამების საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგებისას ბრძანა. ვთხოვ სიმშვიდე შეინარჩუნოთ, ახლა დიდი და პატარა პოლიტიკაზე მსჯელობს. პოლიტიზირებულია მთელი მოსახლეობა და ეს ყველაფერი ღვთისნებას მივანდოთ. ღმერთს როგორც უნდა ისე იქნება ვიფიქროთ სულზე და სასუფეველზე, ჩვენს ოჯახებზე, ჩვენს შვილებზე და ვცხონდეთ. ანა პატრიარქმა მე მინდა ვთხოვოთ ყველას რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ახლა სათი დროა, როცა ბავშვი და დიდი და პატარა მსჯელობს და ლაპარაკობს პოლიტიკაზე. პოლიტიზირებულია მთელი მოსახლეობა და ეს ყველაფერი მივანდოთ ღვთისნებას. ღმერთს როგორც უნდა ისე იქნება და ისე იყოს. ვიფიქროთ სულზე, ვიფიქროთ სასუფეველზე, ვიფიქროთ ჩვენს ოჯახებზე, ჩვენს შვილებზე და ვცხონდეთ ამით, ამ ჩვენი სულიერი და მატერიალური შრომით. ჩვენთან არს ღმერთი. ჩვენ კვლავ უბრუნდებით საოცრებათა მოედანს. იქ ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს. ამჯერად მისი სტუმარია ოთარ მეღვინეთუხუცესი. ნოდარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ. დიახტორნიკებ, აქცია კამპანის კოშკთან უკვე შეიძლება ითქვას, რომ უკვე სადაც არის დაიწყება შეკრებილი ადამიანები ელოდებიან როგორც ლიდერის მოსვლას, ასევე ელოდებიან ადამიანები ელოდებიან იმ კოლონებს, რომელიც დღეს დაახლოებით 2 საათისთვის დაიძრა. აქ უკვე ასევე მოდიან ლიდერები და ასევე როგორც პოლიტიკური ლიდერები, ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ბატონ ოთარ კობერიძე დავესალმებით. ბატონ ოთარ, მოგვიერთეთ უხუცეს გავესაუბრებით, მოგესალმებით ბატონ ოთარ. რომ გიხსნათ თქვენი დღევანდელ აქციაზე მოსვლის მიზეზი რა არის? რატომ უნდა მოვიდეს ადამიანი დღეს ამ აქციაზე? შენ საქართველოსთან მოვიდე, როგორ არ მოვიდე, უნდა მოვიდე. მე სწორედ ის მენატრება, რომ არ შეიძლება ჩვენ დაპირისპირება. მე მაყურებელთან ამაქ საქმე, ყოველთვის ხალხთან ამაქ საქმე. ის არ შეიძლება გაიყოს, იმიტომ რომ თუ გაიყო, ასე შენ არ არსებობ. ჩვენ საერთოდ არ ვიარსებებ, ჩვენ თუ ცალკე ვიქნებით. აი რამდენი ხალხი მოვიდა. სულ ყველა უნდა მოვიდეს. ყველა უნდა მოვიდეს იმ აზრზე, რომ საქართველოს ჭირდება შველა. აი მაშინ იქნება ყველაფერი კარგად. ოცნება, რასაც ქვია, ჩემი ოცნება ეგ არის. აღდგეს ის, რაც დავკარგეთ და რაც თავარი ერთმანეთის სიყვარული აღდგეს. ჩვენ ერთს უყვარდა ერთმანეთი, ქართველთაც უყვარდა ერთმანეთი. აი ეს რომ აღდგეს, აკონა მივიდეთ ისე. და ბატონო ოთარ, რამდენად გაქვთ იმედი, რომ ეს მოხდება და იგივე მოხდება, ვთქვათ, იმათი მეშვეობით, ვის აქციაზე დღეს თქვენი მყოფები? და გაძლევთ, ვთქვათ, ამის იმედის საფუძველს? იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანებმა შის უარი არ უთხრან, არ შეიძლება არ მიხვდნენ იმას, რაც ხდება, რომ გაღუბვის გზაზეა ქვეყანა. ამას არ შეიძლება ბოლო-ბოლო უნდა მივაქვედროთ. თვითონ თუ ერთხელ დაჟონა გააგები ადამიანს. ოდაა ეს გიშელის, რომ ეს გიშელის. უნდა მიხვდეთ, რომ ჩვენა ვარ თვითონ. ჩემი ქვეყანაა, კაცო, სხვისი ხო არ არის. რატო ამ თავრობის და არა ჩემი? ჩემი ნაკლებად არის, ნაკლებად მიყვარს. მე მეტად მიყვარს. დარწმუნებული ვარ. და აი სიყვარულმა უნდა გაგომარჯვეს. ძალიან დიდი მადლობა. ოთარ მეღვინეთუხუცესი საუბრობდა ჩვენთან. იგი დღეს ამ აქციას ესრება ისე როგორც ადამიანები, რომლებსაც თქვენ ახლა კაცი ხედავთ და მე ოპერატორ ვთხოვ, რომ ვაჩვენოს კადრი და ამ თუთებში სწორედ აქ იკრიბებიან ახლა ადამიანები, ასევე მოდიან როგორც ადგილობრივი ბათუმელები, ასევე მოდის აჭარის რაიონებიდან, 60 აჭარის რაიონის რაიონებიდან და 65 სოფლიდან ადამიანები და აქ ამბანის ზეკთან იკრიბებიან. ისინი ელოდებიან პოლიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მოსვლას და აქციის დაწყებას, რომელიც დაახლოებით 40 წუთში დაიწყება. ბიძინა ივანიშვილი მათ სიტყვით მიმართავს და ასევე თავისი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებზე
საუბრებს. სავარაუდოდ დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ყურადღებას გაამახვილებს ტურიზმის სფეროსთან დაკავშირებით, რადგან აჭარის რეგიონი ტურიზმის თვალსაზრისით მაღალი პოტენციის მქონე რეგიონია. მადლობა ნოდარ, საოცრებათან მოედნიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა, ჩვენ მას კვლავ დაუბრუნდებით მორიგ სტუმართან ერთად. ახლა კი განვაგზობთ გამოშვებას შინაგა საქმეთა სამინისტროს აგენტი ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციაში. ირაკლი დობორჯგინძე საკუთარ მანქანაში ფარული ვიდეო კამერა ჰქონდა დამონტაჟებული და თანამშრომლების საუბარს იწერდა. კამერის აღმოჩენის შემდეგ შუახევის რაიონის სოფელ ხიჭაურში მდებარე სასტუმროში პოლიციის თანამშრომლები მივიდნენ და დობორჯგინძე პოლიციაში წაიყვანეს. პოლიციის წევრების განცხადებით, ირაკლი დობორჯგინძე შინაგა საქმეთა სამინისტროს აგენტია, რომელიც ქართულ ოცნებაში შეაგზავნეს. ეს არის თავისთვის, მაგრამ თან კავშირში იყო გარკვეულ უწყებებთან. ნუ ამას ხო ექსპერტები დაადგენენ ჩვენ. ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ირაკლი დობორჯგინძის მიერ იყო ჩამონტაჟებული არ არის, იყო როგორც ჩანს პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მზადდებოდა რაღაც პროვოკაცია და მას შემდეგ რაც ეს ფაქტი იქნა გამოვლენილი, რატომღაც ირაკლი დობორჯგინძე წამოიყვანეს აგეზური ორგანიზაციის წევრი მოყვანილია შუახევის პოლიციის სამმართველოში. ადვოკატობა მედიევასაძე შეთავაზა მას საადვოკატო მომსახურება. დობორჯგინძე პრაქტიკულად უარს ამბობს ამ მომსახურებაზე. ჩვენ გვიჩნდება სერიოზული ეჭვი, რომ შესაძლებელია ეს კაცი ვერაცდაცნებას. ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ განმარტება გააკეთა ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრის ირაკლი დობორჯგინძის მანქანაში აღმოჩენილი მოსასმენი აპარატურის შესახებ. როგორც ფანჯიკიძემ ქართული ოცნების ბათუმის ოფისში დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, ირაკლი დობორჯგინძე სავარაუდოდ ხელისუფლების მიერ ახალგაზრდულ ორგანიზაციაში ჩანერგილი პირია. მისივე თქმით, პოლიციამ ნაცვლად იმისა, რომ დაინტერესებულიყო მომხდარი ფაქტით, ვითომდა ქურდობის ფაქტზე მოწმის სტატუსი დააკავა გიორგი ხურციძე და გიორგი ობოლაძე, რომლებიც მონაწილეობდნენ მოსასმენი აპარატურის აღმოჩენაში და ამ ფაქტის თვითმხილველები არიან. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, განხორციელებულ პროვოკაციაზე რეაგირების მიზნით კოალიცია მუწყებათა შორის კომისიას უკვე მიმართა. გუშინ შუახევის სასტუმროში, სადაც დაბინავებულები იყვნენ ჩვენი ახალგაზრდები, მივიდა პოლიცია თითქოს და ქურდობის ფაქტზე. სინამდვილეში საქმე ეხებოდა ხელისუფლების მიერ ჩვენს ახალგაზრდებში სავარაუდოდ ჩანერგილ პირს, ირაკლი დობორჯგინიძეს და მის ადგილიდან გაყვანას. როგორც გაირკვა, ირაკლი დობორჯგინიძე, ახალგაზრდულის წევრი და შუახევის ჯგუფის წევრი, რომელიც ამომრჩეველს ბათუმის აქციამდე ხვდებოდა, ამ ჯგუფს რამდენიმე დღით ადრე შეუერთდა. შეერთებიდან მეორე დღეს ის შუახევში ამოძრავდა გაურკვეველი წარმომავლობის მანქანით, რომლის სახელმწიფო ნომერია GVG123121. ის ახალგაზრდულის წევრებს ისვამდა მანქანაში და ეკითხებოდა, ძალიან გაუგებარდა საეჭვო შეკითხვებს. მაგალითად, ეწევიან თუ არა ისინი პლანს, აძლევენ თუ არა მათ ფულს, ვინ აძლევს მათ ფულს და ასე შემდეგ. ამის გამო ახალგაზრდებმა მას ეჭვი აიღეს და გუშინ ახალგაზრდების ჯგუფმა დობორჯგინიძეს ზემოხსენებულ მანქანაში აღმოუჩინა ჩამონტაჟებული ვიდეო თვალი და ჩამწერი. ამის გამო მოხდა უსიამოვნება. პოლიცია ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე დაახლოებით 9:30 საათი დარჩა. იქ ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე მუშაობს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვრთავს. სავარაუდოდ ის სტუმართან ერთად იმყოფება. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ მომდევნო სტუმრად ვბრუნდებით ეთერში. ამჯერად ჩვენი სტუმარი იქნება ყოველსაც საყვარელი და ცნობილი მსახიობი ზაზა კოლელიშვილი, ბატონ ზაზა. მოგესალმებით ყველას. დღეს ნამდვილად ღირსშესანიშნავი დღეა და მიუხედავად იმ ორი კვირის დამქანცველი მუშაობისა, მე ვიტყვი, მე მგონი ჩვენ შედეგს მივახციეთ. შედეგი ის არის, რომ დაიჯერა ხალხმა ის, რასაც ჩვენ მოელაბარაკებოდით და თავარია დაიჯეროს ბოლომდე. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ბატონ ბიზინას სიტყვას და ალბათ ბატონი ბიზინა დაარწმუნებს მათ იმაში, რომ ყველაფერი რაც კეთდება, კეთდება ხალხის სასიკეთოდ და ჩვენ სასიკეთოდ. მე მინდა კიდევ ერთხელ გისურვოთ წარმატებები ყველას უსურვოთ, ჩვენ თავს და მთელ საქართველოს და დღევანდელ დღეს გაუმარჯოს. მადლობა. ისევ რამდენიმე წუთი და ისევ მომდევნო სტუმარი.
მადლობა გიორგი საოცრებათა მოედანზე ჩემი კოლეგები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ და ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით მათ გამოშვების მიმდინარეობის მსვლელობისას ახლა კი განვაგზობთ გამოშვებას აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის ლევან ვაშალომიძის მრჩეველმა გუშინ ბიძინაევანიშვილს მხარდაჭერა საჯაროდ გამოუცხა და ჩხეიძემ აჭარის მთავრობის აპარატი უკვე დატოვა ბაჭუკი ჩხეიძე ბოლო ერთი წლის განმავლობაში ლევან ვაშალომიძის მრჩეველი მანამდე კი აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე იყო ის ასევე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა თავარი არგუმენტი იყო თავისუფლად პოლიტიკური, რადგანაც მე ვთვლი რომ ასეთ პოლიტიკური სისტემით ჩვენ ქვეყანას მიუღვანთ დაღუპვამდე შეიძლება ითქვას და ანუ ხდება რა, ანუ ხდება ის რომ თქვათ ყველანაირი კონსტიტუციური ნორმები ირღვევა და ყველანაირი თქვათ აი კონსტიტუციური ჩარჩოებიდან არის ცდელობა ქვეყნის ამოგდებისა. კოალიცია ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე დაახლოებით 9:30 საათი რჩება. იქ ჩემი კოლეგები მუშაობენ და ჩვენ ახლა კვლავ უბრუნდებით ნოდარ ჩაშუას. ის ახლა მორიგ სტუმართან ერთად ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნოდარ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გისმენთ. დიახტორნიკე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით აქციის დაწყებამდე, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, დაახლოებით 9:30 საათი რჩება და აქ უკვე იკრიბებიან ადამიანები, როგორც ადგილობრივები, ასევე კოლონები, რომლებიც უკვე დაიძრა და აქ შეკრებილი ადამიანები ელოდებიან აქციის დაწყებას. მანამდე კი ჩვენ გავესაუბრებით კიდევ ერთ ლიდერს, რომელიც შემოუერთდა აქციას, ბატონ ირაკლი სესიაშვილს. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. პირველ რიგში მე მექნება ასეთი შეკითხვა, რატომ უნდა მოვიდეს დღევანდელ აქციაზე ადამიანები? თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ თქვენი ოპონენტები აცხადებენ იმას, რომ თქვენ ასაშენებ ის დასანგრევად მოდიხარ. არის მსგავსი ტიპის განცხადებების წინააღმდეგობა. რატომ უნდა მოვიდეს აქციაზე, ქართული ოცნების აქციაზე ადამიანი? თუ შეგიძლიათ რო გითხრათ. მართლაც ჩვენ ბოლო დროს გვესმის შენებან გრევის საკითხი. მართლაც ეს ამ ხელისუფლებამ ბევრი რამ ააშენა. სააკაშვილმა ააშენა ერთი დიდი ციხე. და აი ამ ციხეში ამყოფებს ეს საქართველოს მოსახლეობას და ჩვენ მართლაც მოვდივართ ამ ციხის დასანგრევად. მოვდივართ ამ ციხის დასანგრევად, იმიტომ რომ ავაშენოთ ბედნიერი თავისუფალი საქართველო, სადაც მართლაც ადამიანებს ექნებათ იმის განცდა, რომ არის სამართლიანობა, არის დემოკრატია და მართლაც რომ ხელისუფლება ემსახურება ხალხს და არაპირიქით. ამიტომ მართლაც აჭარა არის ულამაზესი რეგიონი ჩვენი ქვეყნის. აჭარელი ხალხი არის მართლაც თავისუფლების ბრძოლის ერთ-ერთი ფლაგმანი და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ძალიან ბევრი ხალხი მოდის, რაც თავარი ეს ხალხი უკვე თავისუფალია და ოქტომბერში ჩვენ აი ამ ხალხთან ერთად, მთელ საქართველოსთან ერთად, ერთმუშტად შეკრულ საქართველოსთან ერთად აუცილებლად გავიმართოთ. და ბატონო ირაკლი, კოალიციის ლიდერი გამოსვლების დროს აქციაზე ძირითადად ყურადღებას ამახვილებს პრობლემებზე, ასევე პოტენციალზე, რომელიც აქვს იმ კონკრეტულ რეგიონს. იქნება თუ არა დღეს საუბარი, ასე ვთქვათ, ტურიზმის სფეროსთან დაკავშირებით და ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ამ გეგმებთან დაკავშირებით, ამ მიმართულებით? ჩვენ მართლაც საოცარი ქვეყანა გვაქვს, სადაც ყველა რეგიონს თავისი სპეციფიკა ახასიათებს. რა თქმა უნდა, აქ იქნება საუბარი როგორც ტურიზმზე, ისევე საზღვაო საკითხებზე, გემჩენებლობაზე, პორტების განვითარებაზე, სოფლის მეურნეობაზეც, იმიტომ რომ თავისი მახასიათებლები გააჩნია ამ რეგიონს. მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება მოისმენს პასუხებს ყველა იმ კითხვაზე, რომელიც აწუხებს როგორც რეგიონს, ისე მთლიანად საქართველოს, მაგრამ რაც თავარია, ჩვენ ერთმუშტად ვართ შეკრული ვართ იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ ამოდამოთ თავი ვიგზნოთ, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ღირსეული შვილები, თავისუფალი ასთავარია და ვიცხოვროთ სამართლიან ქვეყანაში. დანარჩენი ჩვენი შრომით, ჩვენი თანადგომით, ჩვენი ერთგულებით, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ თითოეული ქართველი, თითოეული პატრიოტი პატრიოტთან ერთად ავაშენებთ მართლაც აუცილებელ ქვეყანას. იმაზე მეტ და ლამაზ ქვეყანას, ვიდრე თითოეული ჩვენთაგანი უბრალოდ წარმოიდგეს, თუ როგორი შეიძლება იყოს ჩვენი საოცნებო ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი სესიაშვილი საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში, როგორც მან გაგვიცხადა დღეს. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი აქ შეკრებილ ადამიანებს და საზოგადოებას გააცნობს იმ რეფორმების შესახებ, რომელიც უნდა გაატაროს ქართულმა ოცნებამ, როგორც ტურიზმის თვალსაზრისით, ასევე გერჩენებლობისა და საზღვაო მიმართულებით. მადლობა ნოდარ, ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით შენ გამოშვების მიმდინარეობისას. ახლა კი შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ კოალიცია ქართული ოცნების აქციას მოსახლეობა სხვადასხვა კუთხეებიდან უერთდება, მათ შორის სხვადასხვა რაიონებიდან, ხულოდან, შუახევიდან, ქედადან, ასევე ქობულეთიდან. თქვენ ახლა თვალსადევნად ერთ-ერთ კადრებს, რომელიც ჩვენ ამ წუთებში მივიღეთ. ეს არის ერთ-ერთი კოლონა, რომელიც ბათუმში საოცრებათა მოედანზე ძირითად აქციას უნდა შეუერთდეს.